საქართველოში არაღებული ძალების სპეციალური ოპერაციების სპეცდანიშნულებისა და რეინჯერთა ბატალიონების ასეულებმა ერთვიანი გადამზადება დაასრულებს ქართულ სამხედროებს სწავლება ევროპაში ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალური ოპერაციების ძალების წარმომადგენელმა ჩაუტარეს ღონისძიება საქართველოს თავდაცვის მინისტრის ესწრებოდა სიტყვით მიმართვისას ამ ლევანი ზორია ქართულ სამხედროებს სწავლების წარმატებული დასრულება მიულოცა და გაწეული სამსახურისთვის ამერიკელ ინსტრუქტორებს მადლობა გადაუხადა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა ელჩი სიანკელის თქმით მსგავსი წრუნები მეგობრული ურთიერთობების კიდევ უფრო გამტკიცებასა და გამყარებას ემსახურება. კურსდამთავრებულებს შესაბამისი სერტიფიკატებიც გადაეცათ. ეს რიგით მეხუთე წრუნებია. წელს დაგეგმილია მორიგი წრუნები და ყოველი წრუნა გვაძლევს სამხედრო მზადყოფნის მაღალ დონეს. იმ საფრთხეთან ადაპტირების შესაძლებლობას, რომელიც საფრთხეების წინაშე ერთობლივად გვევართ. და გვაძლევს კარგ საფუძველს იმისთვის, რომ მომავალში ერთობლივად გავაძლიეროთ ჩვენი შეერაღებული ძალები. სწავლებაში მონაწილე ყველა სამხედრო მოსამსახურეს, როგორც ქართველს, ისევე ამერიკელს, ულოცავ სწავლების დამთავრებას წარმატებით, უსურვებ ჯანმრთელობას და მტერზე გამარჯვებას.